გამარჯობა, მე ვარ ნუცა გოგია, მეორე კლასის მოსწავლე. ტელეფონით მოყოლილი ზღაპრები. ცხოვრობდა ქალაქ ვარეზეში ვინმე სინიორ ბიანკი. ეს სინიორ ბიანკი ერთ-ერთ სავაჭრო ფირმაში მსახურობდა და კვირაში 6 დღე სულ გზას ადგა. წასვლის წინ თავისი პატარა გოგო მუდამ ყელგადაგდებიდე ხვეწებოდა. საღამოობით თითო ზღაპარი მიამბე ხოლმე, მამა, გენაცვლე. უნდა გითხრათ, რომ პატარა გოგო უზღაპროთ ვერაფრით ვერ იძინებდა. დედას უკვე სულ მოყოლილი ჰქონდა, რაც კი ზღაპრები იცოდა. თანაც ზოგი სამსამჯერ. და აი სინიორ ბიანკი სადაც უნდა ყოფილიყო, ყოველ საღამოს შინ ტელეფონით რეკავდა და თავის პატარა გოგოს ზღაპარს უყვებოდა. ამ წიგნში სწორედ სინიორ ბიანკის ზღაპრები ეთავმოყრილი. გული მეუბნება. წაიკითხავენ პატარები ქართულად ამ ზღაპრებს და მოწონებითაც მოეწონებათ, გართობითაც გაერთობიან. სანაცვლეულს დავდებ, ქართველი ბავშვებიც ისეთივენი არიან, როგორიც რომაელი, მილანელი და ნეაპოლელი ბავშვები, მხიარულები, ანცები და საყვარლები. ბავშვი ბავშვია, გინდა ევროპელი იყოს და გინდა ამერიკელი, გინდა აზიელი და გინდა აფრიკელი. გარჩევა როგორ შეიძლება? მე მთელი დედამიწის ბავშვები გულში მისხედან და თვალშიც რომ ჩამიცვიდნენ, ხელს არ ამოვისვამ. კარგი ზღაპარი ქვეყანას მირჩევნია. ზღაპრებს რომ არ ვიგონებდე, ან სათამაშოებს გაგეთლიდით, ან და ვიოლინოს დაგიკრავდით. საყვარელო, პატარა ქართველებო, გისურვებთ ამ წიგნის გულიანად წაკითხვას და ჯანმრთელობას. გაიზარდეთ კარგები, მთელს ქვეყანასაც გამოადექით და მთელ ქვეყნიერებასაც. შრომაში მუდამ სიხარული გენახოთ და მეგობრები არ გამოგლეოდეთ. რა საბრალო და საცუდავია, ვისაც მეგობარი ვერ უბოვია. თუ გული გულობს, მეგობარს რა გამულევს? განა ჩვენ მეგობრები არა ვართ? აბა მაშრა, აი ამიტომაც ვაწერ ხელს. თქვენი მეგობარი, ჯანი როდარი. ადამიანისთვის ყველაზე მთავარია ჯანმრთელობა, წიგნიერება, შრომა, მოგზაურობა და მეგობრების პოვნა. მართლაც საბრალო და საცოდავია, ვისაც მეგობარი ვერ იპოვია. მეგობრობა ერთმანეთის დაუსრულებელი აღიარება მგონია. ერთგული მეგობარი ნებისმიერ ქონებაზე მეტი სიმდიდრეა. მეგობრობა ყველაზე აღმატებულია. მადლობა ყურადღებისთვის. თქვენი ნუცა.